სექტემბერი, კვირა დღე. Nu, როგორც წესი, ეს გორის დაბრუნების მერე ყოველ დილით გორში მიდიარ კარვების ქალაქში და არა მარტო კარვების ქალაქში, საბავშვო ბაღებში განთავსებულ დევნილებთან. დღის განმავლობაში დილიდანვე ძალიან ბევრი ზარი შემომდის ტელეფონზე. Შეძლებს დაგვაროთ პასუხობ, რამდენსაც შემიძლია პასუხობ, რასაც ვახერხებ, რასაც არა და ამისამართებს ამდივნოში ჩემს თანაშემწეებთან და ისინი უკავშირდებიან იმ ადამიანს, ვინც ჩემთან ცდილობდა დარეკვას და ფაქტიურად უპასუხო დარჩება არავინ. ბუნებრივია, ყველას მე ვერ უპასუხებ, ეს ფიზიკურად წარმოუდგენელია, ბუნებაში არსებობს ასეთი რამე, იმიტომ რომ დაახლოებით დღის განმავლობაში შემონდის 400-დან 600 ზარამდე. გორში ჩავედი 12 საათზე, როგორც წესი ყოველ დღე 11-დან 12-მდე იმართება თათბირი, რომელშიც მონაწილეობას იღებს გაეროს ტოლთა უმაღლეს კომისარიატის წარმომადგენლობა, იუნისეფი და უამრავი სხვა ორგანიზაცია, გაეროს პარტნიორები, რომლებიც იქ გვეხმარებიან ჩვენ კარვების ქალაქში ამა თუ იმ პრობლემის გადაჭრაში. გაეროს ტოლთა უმაღლეს კომისარიატის თანამშრომლები მუშაობდნენ კოსოვოში, მუშაობდნენ ერაყში, ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ და პრაქტიკაში გამოჩენილა, რომ ის მათ უკვე ნაფიქრი აქვთ, გამოცდილი აქვთ და ახალს მოგონება ჭირდება, უბრალოდ დაუჯერე, ხელი შეუწყვე თუ შეგიძლია. თუ არ და იმას მაინც ეცადე, რომ ხელი არ შეუშალო და ისინი ძალიან მარტივად აგვარებენ ამ საველე პირობებში უამრავ პრობლემას, რომელიც თავიდან ისე ჩანს, რომ შეიძლება პანიკაშიც ჩაგდოს. კარვების ქალაქში ყავს 2000 კაცი. ესენი არიან ძირითადად ხეობიდან უკან გამობრუნებული ხალხი, ხალხი, რომელიც შევიდა ხეობაში და 2-3 დღეში უკანვე გამოიქცნენ, იმიტომ რომ მარადიორობას ვერ გაუძლეს, ვერ გაუძლეს ძარცვას, ყაჩაღობას, შეურაცხყოფას და მცირებას. მართალია თავიდან უცბად იმხელა რაოდენობის ლეიბების და საძილები, ტომრების და ასე ვთქვათ ლოგინების მობილიზება ვერ მოახერხეთ, მაგრამ რაც ჰქონდა იმით უცბად ავაკმაყოფილა და დანარჩენი მე დღეების მანძილზე დავიმატეთ. ხშირად გვაკრიტიკებდნენ, თუმცა თარ იყავით ეს ხალხი რატომ შემოიყვანეთ აქ, მაგრამ ღია ცისქვეშ ვერ დავტოვებდი ადამიანს და ვერ ვეტყოდი წადი სადაც გინდა, მომგადგნენ უნდა მიიღო. მსგავსი პრობლემები ყოველდღიურად გვხვდება ჩვენ, იმიტომ რომ მოდიან ადამიანები და თხოვენ თავშესაფარს. ხშირად ისინი უკითხავად ტოვებენ თავიანთი დისლოკაციის ადგილებს, მაგალითად თბილისში არსებულ საბავშვო ბაღებს, ჩამოდიან გორში. ნუ გორში რატომღაც ამჯობინებენ ყოფნას, თავიანთ სოფლებთან ახლოს არიან, ფიზიკურ სიახლოვეს გულისხმობ. ხამღამობით ისინი შედიან ხოლმე კიდეც სოფლებში, ჩუმად, ასე ვთქვათ პარტიზანულად, თავიანთ სახლებს ათვალიერებენ, ამოწმებენ რა მდგომარეობაშია და მერე ისევ გამოდიან და ბრუნდებიან გორში, კარვების ქალაქში. ზოგადად რესპუბლიკაში ყავს სადღაც 40,000-მდე დევნილი და 40,000 საწოლი კომპლექტაცია სამწუხაროდ არ აღმოჩნდა ჩვენს ბაზრებში და მოგვიწია შეკვეთების მიცემა თურქეთში, აზერბაიჯანში და შესაბამისად ეს გაიწელა დროში და ამიტომ დღეების მანძილზე დევნილებს პირდაპირ მერხებზე ეძინათ ყოველგვარი ლეიბის გარეშე. ეს ფაქტია და ახლა ეს რეალობაა, მაგრამ ასევე რეალობაა ისიც, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად მოახერხეთ მობილიზება და ასე ვთქვათ იმ პრობლემების მოგვარება, რაც პირველ ეტაპზე აუცილებლად უნდა მოგვარებულიყო, როგორიც არის ღია ცისქვეშ ვარდარჩეს ადამიანი, როგორც არის ის პრობლემა, რომ ადამიანი უნდა იყოს გამოკვებული და შიმშილით არ მოკვდეს ელემენტარულად, რასაც ადგილი ქონდა 90-იან წლებში, სამ აფხაზეთთან გამოქცეული დევნილების 15-20% ელემენტარულად შიმშილით დაიღუპა. ჩვენ ამას გადავრჩით, თუმცა ამის შეშურება არსებობდა რეალური, მაგრამ მაინც ამას გადავრჩით. მობილიზება გამოიჩინა ხალხმა, საზოგადოება აღმოჩნდა მზად ამისთვის, სულიერი მზაობა მათი იყო სამისად, რომ მათ საკუთარ ოჯახში გაეკეთებინათ კერძები და მიეტანათ თავიანთ უბანში არსებულ საბავშვო ბაღებში, სკოლებში და გამოეკვებათ ასობით ათასი დევნილი. არ ვაჭარბებ, ეს არის დაახლოებით 300,000-მდე დევნილი ომის დღეებში, რომელსაც უმასპინძლა თბილისმა და თბილისის მოსახლეობამ. 8 სექტემბერი, ეს არის უკვე ორშაბათი დღე, გათენდა და იგივე მარშრუტი, ანუ გორში ჩავედი. საინტერესო ის იყო, რომ ერთი კაცი თავის სოფელში შეიპარა და სახლი დამწვარი დახვდა. ეზოში იპოვა თავისი ხარები, რომლებიც ვაშლის ბაღებს იყვნენ შეფარებულები და იმალებოდნენ. 15 დღის მანძილზე უპატრონოდ ყოფილან.
patronul zgâna xoze sașinelii zmuile atexes. Turmi am cât smâxare bici amu ascada, dilisat saat se caro bătân dam xuda. Xare bici bune bici caro bici verișe bici pândi. Bazar și miu pânia ca să gîdat. Vațre maroșiat cu scuag zar conda. Lari da otmunte și azlis social zonași kiloși. Rad aris gadag deba pacti urat. Verga imet am pasat imi doresc o zâlând de dizarele miștu izda își am mai ucană carbepși. Și am amșiul a aspema să treci jamag de som. Răgătăm mișul. Nu au de ki. Nu au tăuve visol petrolul Georgias. Prezident. E gida își carbepși. Cui întuiz da cui măs să cu băt gamu mi gândit. Carbepși. Tăuve bide nu le miștu iz. Gerdzeps mam să derdit. Răzet dacu tânxtat de disi carulit. Da carbepși romanșit. Asbebi, când am ribelebi, n-ar da otmut sa zlebne, n-am dat samlar na hirot ca o ridinet. Sakmo solidului tanhai, v-am pasmat, s-a dat scoris la inisul, n-am dat sopelci, s-a hlit ki se igula rumul, s-a zic ridis, s-a zis mitzit, heinit, hehilian mitzit, da, cu epactivat s-a gutari s-a hlit kneba imadamiens. Mi-s harebi dau calit, da, horții se garbe și opul s-a ceamit, da, lui tertigris manzeze cu ois. Horții sunt, tonam de horții am avut de urit, uzar mazari, hari. Sra septembrie. Cori s-a pus pe și le-i pe vide să-ți lebi de urit. Le-i pe sunt arigept. Arigept, trebuie de aset în zug, sub ea rebuli, au zdat halsi, trozug, ea hlobel, tani ne-a haos. Ima zdit un sal și rod, dar undeva, ai reps. Hakna scalhma, mesmis, da, gulim, tkiva, magram, ahla, ca sa ceri, gulim, zai, zulebuli, vor, ca sa va controla, le-i pe vis. Dar e bine procesul, ar moștesc, ar trebui teritoriul din lei, bine gata, n-a tăiat nebunul. Adică titorul lei, bine, de valișe, a fost amalit, de haire, de sacire, a fost un twist. Adică niște tot a fost de bine, dar o las un copinat. Mă cred, dați o gaptă, le bulic, o să lei, bine, ar trebui gata, nu, ar trebui teritoriul din. Între setia, setia, am băi moșta, dați o haide, o să-l cali de cații. Carbobis teritoria este o obzogonare centralul gasasului din aia, duca ne gasasului din, dar mindor, mindor, midian. În cațchi leibie, cu samuncirile igliași. Din aris când dau ocne, dați om și am și nea, cam o echidea, că și urgând dau zahă, tag de leibie, scați motrial, da, de gabraze burma, taner, ca zis leibie, de dau o gine, v-am dat sus. Arst că e ni leibie, mi-da, arst că e ni caravit, că e ni dat sus, da, e o ertiambavi. Dar o gață gamuțe va muhta, e cmere, la porac și gaircoa. Pedalul celule bogate se bea harto. Celule din aristan Tertmeti septembrie, trei hoți șabati, trei NATO-s experte, trei NATO-s experte, Arian Gorshi, Samușau și Hodra Guaks. Zog s-a făcut și demnul lui Albat Cargahan, zvier, dar unde bia, ne-ți schimbă ales regiunii Soplebia, da, azi Guaks iluzia, azi Guaks m-am și Kneba. Am uitat, am demnul lui Bisatus Cotage, bia, unde aș ieși, da, calci, cu emocal și dăm scătam pe ianțe teritoriaze. Am să hlebi și enul lui Zevi, tatpire, vădit NATO-s experte, subsnedit, am să cirevas. Sâmbătă septembrie și abate pildă pe gurșii mi-au Israel zelci, așa musulii carbe și musulii, da, ik șeuhti, vesau bre, asta-ți copii, sahle bi stau baze, rumusat Israelul stau bre, da, pinaseps. Merei sunt jurnaliste bi, nivi sunt corespondente, așa musulii, da, kide verte horvati jurnaliste, merei sunt corptaner tatauri, get period higienis, nivi tebi, privilegia grise bi de sapne bi, ertmi zuzur de das, Coordonate s-au tăiat scorul, zgâvotanele tăcule, vătăsile riscuri, bolii, spirați, higienici, nu tebi, pauză coiba, băușuștii soli, halsa hotsebi. Trei sisele găungzăru, băușe vătăsă sunelul, am jertat istoricii, sami curi, tăcule, vătura sami băuș. Coori de anadre, zâmuslam, în dudar, adiat hausulam, și melodie vătnele, vermoa, chelche, adiosi, guen sâmus, șeudivar de coori de anchamutan, lampe, pscoipi.